ქალბატონებო და ბატონებო, გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. პირადი შემადგენლობა ევროპის დონის ამაღლებას, ნატოსთან სამხედროებსა და გამოწვევებზე დროულ და სათანადო რეაგირებას. მივესალმოთ ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერები, სახელობის საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემია, ერთად დაღუპული იუნკერების ხსოვნის პატივსაცემად, სწრაფი რეაგირების ძალების სამხედრო მოსამსახურეები. პროგრამაში პროგრამა არის მეთორმეტე ბატალიონის პირადმა შემადგენლობამ. საქართველოს ეროვნული გვარდია 1990 წელს დაარსდა და საფუძველი დაუდო შეიარაღებული ძალებისა და ქვეყნის ერთიანობასა და თავისუფლებას. პირველი ქვეითი დივიზიის პირველი ბრიგადისა და ჩართულია საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამაში მონაწილე ბატალიონის შეფასებასა და მომზადებას. ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის სამხედრო მოსამსახურეები. მეთორმეტე ბატალიონი გადის მომზადებას საქართველოს თავდაცვის ნაწილები. დადიანების სასახლე ოდითგანვე ცნობილი იყო საბრძოლო ხელოვნების იარაღის უნიკალური კოლექციით. 1850 მეტრ სიმაღლეზე მდებარე მუდმივ დასახლებაში რეკრუტებისთვის უდიდესი პატივია ამ დიდებულ ადგილას ფიცის დადება. ანანურის შეუპოვარ ციხესიმაგრესთან დღეს რეკრუტები ფიცს დადებენ კახეთში, ალთურული კულტურის, წიგნობრობის, სულიერების ისტორიულ ცენტრთან, ხუროთ მოძღვრების გამორჩეულ ქმნილებასთან. ბატონებო და ბატონებო, ვიწყებთ ფიცის დადების ცერემონიას. ე საქართველოს მოქალაქე! ე საქართველოს მოქალაქე! შევდივარ რა სამხედრო სამსახურში? შევდივარ რა სამხედრო სამსახურში? ფიცავ! ფიცავ! კეთილ სინდისიერა ჩევისავლო სამხედრო საქმე! კეთილ სინდისიერა ჩევისავლო სამხედრო საქმე! ფარავდეს მერტი! ფარავდეს მერტი! ბატონო გენერალ-ლეიტენანტო, მეორე ქვეითი ბრიგადა საშტაბო ასეულის ახალწეულებმა ზუგდიდში სამხედრო ფიცი დადო. საშტაბო ასეულის სერჟანტი, უფროსი სერჟანტი წურწუმია. ბატონო გენერალ-ლეიტენანტო, საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის რეკრუტთა პირადმა შემადგენლობამ მრავალძალში სამხედრო ფიცი დადო წვნის სერჟანტი სერჟანტი კახაძე. ბატონო გენერალ-ლეიტენანტო, პირველი ქვეითი ბრიგადის საშტაბო ასეულის ახალწეულებმა უფლისი ხელში სამხედრო ფიცი დადო პირველი ოცეული სერჟანტი უმცროსი სერჟანტი ლომიძე. ასეულის წევანდელებმა ანანურში სამხედრო ფიცი დადო საშტაბო ასეულის სერჟანტი უფროსი სერჟანტი ხამბარაშვილი. ბატონო გენერალ-ლეიტენანტო, საწყის საბრძოლო მომზადების ცენტრის წევანდელთა პირადმა შემადგენლობამ გრემში სამხედრო ფიცი დადო წვნის სერჟანტი სერჟანტი შუბითიძე. ბატონო გენერალ-ლეიტენანტო, საწყის საბრძოლო მომზადების ცენტრის პირადმა შემადგენლობამ სამხედრო ფიცი დადო კურსის უფროსი უფროსი სერჟანტი ცხოვრებაშვილი. ქალბატონო პრეზიდენტო, თავდაცვის ძალების უმაღლესო მთავარ სარდალო, თავდაცვის ძალების პირადმა შემადგენლობამ სამხედრო ფიცი დადო თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ-ლეიტენანტი ჩაჩიბაია. ბატონებო, გილოცავთ სამხედრო ფიცის დადებას. მეგობრებო, გილოცავთ საქართველოს
დამოუკიდებლობის დღეს. 26 მაისი ქართველი ერის თავისუფლების სიმბოლოა. ქართული სიტყვა თავისუფალი უნიკალურია მსოფლიოში. ქართველმა ამ სიტყვაში საკუთარი იდენტობის ორი საწყისი თავის ანუ ინდივიდის და უფლის ღვთაებრივი საწყისი გააერთიანა. ეს ქრისტიანული იდენტობა, რომელშიც ადამიანი, ინდივიდი ღმერთმა თავის მსგავსად, თავის ხატად შექმნა და მისი ღირსება ხელშეუხებელ ღვთაებრივ განზომილებაში აიყვანა. ქართველისთვის თავისუფლების დაცვა ისტორიულად ღირსების დაცვას ნიშნავს. მოგესალმებით ჩვენი ქვეყნის ჯარისკაცებო, განსაკუთრებით თქვენ, ვინც დღეს დადეთ სამხედრო ფიცი სამშობლოს წინაშე. და ჩვენი მეგობარი ქვეყნების ჯარისკაცების მხარდამხარ იბრძვიან მშვიდობისთვის, სტაბილურობისთვის და იცავენ ქართული სახელმწიფოს ინტერესებს. ჩვენ ვამაყობთ თქვენით. ამდია დღეს მთელი საუკუნე გვაშორებს, მაგრამ დღემდე ჩვენი გული სიამაყით ივსება, რადგან ქართველმა ხალხმა მეოცე საუკუნის დასაწყისში შეძლო არამხოლოდ დამოუკიდებლობის მოპოვება, არამედ იმ დროისათვის პროგრესული, მოწინავე და ღირსეული სახელმწიფო შექმნა. ულოცავ დამოუკიდებლობის დღეს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. მინდა დღევანდელი დღე მიულოცო თავდაცვის ძალების სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებიც ჩვენი იდენტობის საფუძველს, საქართველოს დამოუკიდებლობას და თავისუფლებას იცავენ და ამით თითოეულის ღირსებას და თავისუფლებას იცავენ. და სწორედ ცალკეული მოქალაქეების დაცულობას და მათი ღირსების დაცვას ემსახურება ჩვენი მისწრაფება. გავხდეთ ნატოს და ევროკავშირის ქვეყანა და საქართველოს თავდაცვის ძალებს ამ გზაზე ერთ-ერთი მოწინავე როლი უკავია და დარწმუნებული ვარ ჩვენი ამბიციური რეფორმებით ამ ამოცანებს წარმატებით შევასრულებთ. მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, მნიშვნელოვანი დღე არის თითოეული ჩვენთაგანისთვის. ვუსურებ საქართველოს განვითარებას, აყვავებას, წინსვლას და ვისურვებდით, რომ ერთდღეს ჩვენი ქვეყანა გვენახოს დასავლეთის დიდ ოჯახში, ევროკავშირსა და ნატოში. პირველ რიგში მოგილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. დღეს ქვეყნისა და ღვთის წინაშე ვდებთ ფიცს. ვარ ძალიან ბედნიერი, რომ დავასრულებ ისიტის საწყისი საბრძოლო მომზადების ათკვირიანი კურსი. ქართულ მანდილოსანს მომეცა საშუალება, რომ ვიმსახურო ქართულ ჯარში და მოუწოდებდი ყველა ქართველს, რომ შემოგვიერთნენ და ერთად დავიცვათ საქართველო. და საამაყოა და მეტად ხაზგასასმელი, რომ ვიამაყები და მაგ საშუალება იმის, რომ ვემსახურო ჩემს ოჯახს, ჩემს ქვეყანას ერთგულად. და რა ვიცი, უძღოდე წინ ჩემს 20-ს, 10-ს და ასე შემდეგ და ვიყო მათ რიგებში. 2019 წლის 18 მარტს ჩავირიცხე ზაზაფერად საწყის საბრძოლო მომზადების BCT კურსზე, სადაც გავდიოდი ატკვირიან მზადებას, დავასრულე წარმატებით. მიხარია, რომ ჩემი პირველი ფიცის დადება დაემთხვა საქართველოს დამოუკიდებლობიდან 101 წლის თავს. ორმაგეთ მიამაყება, რომ უერთდები თავდაცვის ძალებს. მოუწოდებ ყველა ქართველ ღირსეულ მანდილოსანს, შემოგუერთდეს. ჩვენ იმაზე ძლიერები ვართ, ვიდრე შორიდან ჩვენ ვართ. ჩემთვის როგორც იუნკერისთვის ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან 101 წლის წინ და მოიპოვა ჩვენმა ქვეყანამ დამოუკიდებლობა, რასაც უამრავი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა და მე როგორც იუნკერი ამაყივა, რომ დღეს ამ ღონისძიებაზე ვიმყოფები. მინდა სრულიად საქართველოს და თავდაცვის ძალებს მიულოცოთ დღევანდელი დღე და უსურვო გამთლიანება.